ჩვენი ქვეყანა დაკეტვას ვეღარ გაუძლებს. Ასე გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი საქართველოში შექმნილ ეპიდვითარებას. Ირაკლი ღარიბაშვილის განმარტებით რეგულაციების კვლავ გამკაცრება გაუსაძლის მდგომარეობას შექმნის. Მთავრობის მეთაურის თქმით შეზღუდების დაწესების შემთხვევაში ქვეყანას დამატებითი ვალის აღება დასჭირდება, რაც საბოლოოდ საქართველოსთვის მძიმე ტვირთი იქნება. ღარიბაშვილმა მოქალაქეებს ვაქცინაციის პროცესში ჩართვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. მისივე განმარტებით ქვეყანას COVID საწინააღმდეგო აცრის საჭიროზე მეტი დოზა აქვს. დაკეტვა ჩვენი ქვეყანა ვეღარ გაუძლებს. მოგიწევს შემდეგ ისევ დაკეტვა, ადამიანები დაკარგავენ სამსახურს და შეიქმნება გაუსაძლის მდგომარეობა. მე წინასწარ მე მინდა რომ ეს პრევენციული განცხადებები გავაკეთო და არ მინდა რომ ამის ასე ვთქვათ ეს მოხდეს. ამას რა თქმა უნდა შემდეგ დაემატება ის რომ დამატებით ქვეყანას დაშვიდება ვალის აღება, ეს დააწება თუმცა ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს ქვეყანას ზოგადად ძალიან გართულდება სიტუაცია. ამიტომ კიდევ ერთხელ მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ გვაქვს ყველაფერი, ყველა რესურსი, საშუალება იმისთვის, რომ ვაქცინაცია მაქსიმალურად სწრაფად ჩავატაროთ.